მოგესალმებით და პირველ რიგში გილოცავთ შობა ახალ წელს! უბრალოდ გილოცავთ ამას ჩეხეთიდან, პრაგიდან. იმიტომ რომ წელს ესე გადავწყვიტეთ უცბად რომ ჩამოსულიყავით აქ შევხვედროდით ახალ წელს, ეს არის პირველად მოხდა ესეთი რაღაც ჩვენ ცხოვრებაში. ჯერ თბილისში დადგა ახალი წელი და აქაც დადგა ახალი წელი. ეხლა დადგა. სამი საათი. მეორე ახალი წელი. ძალიან საინტერესო ამბავი ხდება კიდევ დღეს, ამას ვიდეოში ნახავთ ძალიან მალე. დანი, მიულოცავთ ახალ წელს ყველას. გილოცავთ ყველას შობა ახალ წელს. დაესწარით მრავლს და გისურვებთ ყველაფერს საუკეთესო და კოცონი. აქ უფრო ცივა ვიდრე თბილისში, მაგრამ ჩვენ არ გვცივა. ხელების ენაზე გასწავლით I love you. ეს არის I L O V E ყოჩა. ო, ეხა რა მოხდება? აა Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in a one-horse open sleigh. Jingle bells, jingle bells, jingle all the way. Oh, what fun it is to ride in a one-horse open sleigh, dashing through the snow in a one-horse open sleigh. O'er the fields we go, laughing all the way. Bells on bobtails ring. ნადვილ დავაწელს გაუმარ! What fun it is to ride and sing a sleighing song tonight. ესე იგი, ეს არის პირველი დილა. ესეთი სახლი გვაქვს, ნაქირავები. გასაგები როგორ გამოვიყვანო იცი? აჰა. გასაგები რომ ჩავდოთ აქ. და სხვათა შორის ძალიან საინტერესო დილება კარები. ვაწვებით. ესე იგება. ეხლა კი წავედით სასაუზმედ და სხვათა შორის აქ უფრო სიცივეა ვიდრე თბილისში. და უკვე თბილისში უკვე პლიუსებს ხედავთ. თქვი უკვე? კი, გუშინ. აი უკვე ვთქვი თურმე, კარგი. I can't let you go, baby. I just want to tell you that. No, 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 no. Yeah. All of my friends say, girl, you better take care. ცოტა საუზმე დავაგვიანეთ და მე ვიწყებ სტეიკით საუზმეს. ემილის საუზმე. ტანიას საუზმე. სოკო, ბადრიჯანი, ორი ცალი. პატაცური და კარტოფილი. ნინო შევკვეთო პიცა? გიყვარს დანი პიცა? პეპერონი გიყვარს? გიждები? ვა, არ ვიცი. მწონს ნაძვისქის სათამაშოები? ნა ეს მომწონს ყველაზე მეტად და ეს. ეგეც? ეგ იგივეა. ხო. ეს. გახუთება. უი, მე მოჭირი. დანი, შეხედე როგორ მუშაობს. აი ესენი აქ ცოტათი და აქ ჯოხები არის და ისინი ესე წეოსანად. რა ნახე ტან? საათი ნახე შენთვის? აბა. აა, ზუსტად შენთვის არის. დანიელამ დავიღალეო და ვატომ შემოიშწო მხრებზე. რავი, ესე მეც დავჯდებოდი დიდი სწოვნებით. აა, კარგად გრძნობ თავს? დანი, კარგია? წავედით? ეხლა ვართ ცნობილ ჩარლის ხიდზე, სადაც შეიძლება სურვილების ჩაფიქრება და ტანიას ვერ ვაჩერებთ, ისე უნდა სურვილების ჩაფიქრება და სხვათა შორის ძალიან ლამაზი ხიდია. ავედით. ანუ ეს სურვილების ჩაფიქრება ჩემზე გადაივლის რა, რეალურად. რეალურად ეგრე გამოდის და. ეგ მინდა ჩავიფიქრო შუთ. Silent night, holy night, all is წამოგდის კარგი კადრები? all is bright. შემოვიდა თავის სამყაროში. რამდენი ტკბილეულობაა, ნახეთ. დანი, ნახე რამე? ჯერ არა. ჯერ არა? ვერ ნახე ვერაფერი შენთვის, ესენი არ გინდა? ნახე. არა. ნახე ესენი? არა. არც ერთი არ მოგწონს? იმიტომ რომ თითქმის ყველა მაქვს გასინჯული. ვაუ, ერთი შეიძლება ვეგანური მსხალი. მარმელადი. ვეგანურია? ერთი მეტი შეიძლება. ერთი ცალი. ესე იგი, მე ჩავდე აქ ორი ცალი ეს, ორი ცალი ეს, ორი ცალი ეს. ეხლა გამოვედით გასასეირნებლად, სადგაც უნდა ავიდეთო ტანიამ. ტან, სად მივდივართ? BTN Tower. გამომაჩინეთ. რა ხდება მან? არ ვიცი. ჯერ არ ვიცი. მივდივართ იქ, სადაც არ ვიცით რა ხდება, მაგრამ რაღაც ისეთი ადგილია, უნდა მიხვიდეთო, ესე გვითხრეს რა ვიცი. ხო. წავედით დანი? კი. მე არ მელოდებით? კი, გელოდებით კამერა. გელოდებით კამერაო, მამიკოს კი არ კამერა გელოდებიო. საით წავიდეთ? 41 წუთში მივალ. გარეთ ცოტა ცივა, შემოვედით. ცოტა კი არა, ცოტა არა, იმ ვიყინებით. იმენ ხო, იმიტომ რომ აქაც ნახეთ, ესე იგი ბუხარია ჩართული. ნახეთ. ესე იგი დანიელამ აიღო ცხელი შოკოლადი, ტანიამ აიღო კაპუჩინო, სოიოს მცენარეული რძით. აა, მცენარეული რძით შენ რა აიღე? მე ავიღე ლატე კოფეინის გარეშე. აჰა, ლატე კოფეინის გარეშე და რა თქმა უნდა, მე როგორც ყოველთვის ველოდები, ბოლოს მოქვთ ჩემთან. ჯერ გოგოებს ყველაფერი, მერე მამიკოს. იმიტომ რომ ბიჭი ხარ. იმიტომ რომ აჰა. აჰა, და ბიჭების უნდა დაუთმო გოგოებს. ბიჭებმა უნდა დაუთმონ გოგოებს? ხო. აა, ესეა ჩვენი ბედი, კაცებო, ბიჭებო. უშაქრო ცვავ? სხვათა შორის ემილია ჩაის უშაქრო ცვავს. მაგრამ ეხლა ლატე გადაწყვიტა რომ შაქრით მიირთვას. მე ვერაფერს ვსვამ შაქრის გარეშე. ვერაფერს? ვერაფერს. წყალს სვამს შაქრის გარეშე. კაი, ეგ რა უთხარ ეხლა წყალში შაქრს სვამ. წავედით? კი. კი. ამოვედით და თოვლი წამოვიდა და დანიელა ჭამს თოვლს. გემრიელია? ვერ მოვიდა. მაგრამ კამერაში არ ჩანს მე მგონი თოვლი. თოვლები დაფარა ამ ლამაზმა ზამთარმა. ძალიან ერთი დავიჭირე, გემრიელია. ხო. დანი, მოდი შენც იმღერე. ეს არის პატარა ეიფელის კოშკი. წავედით. ავდივართ კოშკში თუ რა ქვია? მინი ეიფელის პატარა ეიფელის კოშკში ავდივართ. ანუ პირველად ვარ მე სახურავის ზემოთ. სახურავის ზემოთ ხარ პირველად რა მაგარი რაღაც. გავედით. ო, იქ ნახე რა ლამაზი ყოფილა შენ. ძალიან საინტერესო ქუჩაზე აღმოვჩნდით. ძველი ქუჩა არის, ოღონდ ეს შენარჩუნებული არის ეს სიძველე. რა გინდათ, რას მიირთმევთ? ლობიო, მაკარონი, მაკარონი, ჭაჭა, ოსპი, ჭაჭა ამათია. ბარდა, პური, ეგრევე შეგიძლია იქიდანვე აიგო. ოთხობილის სახლი. ძალიან ლამაზია, ხო დანი? ძალიან. აი ესეთი სადარბაზოა. აი, ესეთი ნაძვის ხეები. დანიელამ დავიღალეო და ეს ჩამოვიდა კაფეში. რა მოგართვათ, ქალბატონო? მაგრაზეს. თავისი წითელი ლოყებით. წავედით გავაგრძელოთ? კი. ეხლა ველოდებით ტაქსს და მე და დანი უნდა წავიდეთ და ვიყიდოთ ჩვენთვის საჩუქრები. მე ნახე მთვარესთან რა ვასხვავ. აბა, ო მართალი ხარ დანი. ნახეთ რა მაგარ დროს ჩამოვსულვართ, მაგარი თოვლი წამოვიდა. აჰა, აბა გუნდა გააკეთე, აბა თუ გააკეთე. თოვლი მოვიყვანეთ პრაგაში, ეს ჩვენ მოვიყვანეთ. მოგწონს თოვლი? სად ხარ, ვერ გხედავ. ვა! ისინი რას აკეთებენ? თოვლს აგროვებენ და მეც უნდა შევაგროვო. რატო შენ შენ გესროლონ? არ ვიცი, მაგრამ თუ რამეა მეც რომ მგყავდეს დამცავი სისტემა. მამიკო, ჩემთვის საჩუქარი გვაქვს. Weather outside gets frightful, and my dear, it's so delightful. Na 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 snow. Let it snow, let it snow, let it snow. ეი, გასინჯე თოვლი. თოვლი გემრიელია? გემრიელია. წყალივით ამა მაინც ძალიან გემრიელია. აი ეს ხმა ხო გიყვართ? ნახეთ რა მხილა თოვლი დაიდო ეგრევე. დანიელა გუნდებს მესვრის. ტანიამ თოვლის ბაბუას გავაკეთებო, არ ვაკეთებინებ. და ესეთი თოვლი არის, აი. და ძალიან ლამაზია რა, ყველაფერი სასიამოვნოა, ძალიანაც არ ცივია.